გამარჯობათ, მე ირმა ინაშვილი ვარ. ეს ჩემი საავტორო გადაცემაა, სტუდია ნომერი 8. 2 აგვისტოს მე და ჩემმა თანამოაზრებმა რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს საჯარო წერილით მიუმართეთ. Და სწორედ ამ თემით მინდა დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. ფიქრობ ქართული ოცნების მხარდამჭერებსაც კი ესმით, რომ ვიძინა ივანიშვილი და ზოგადად ქართული ოცნება ქართველი ხალხის ნებას დიდი ხანია არაფრა დაგდებს. ვფიქრობ ასევე ყველას ესმის, რომ დღევანდელი ქართული პოლიტიკა ორი მსახიობის თეატრს დაემსგავსა. Და ეს მსახიობები არიან ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. ისინი ერთმანეთს უსასრულოდ ურიგდებიან, ერთმანეთს უსასრულოდ დატყუებენ, ქვეყანას ანგრევენ და ჩვენს სახელმწიფოებრიობას ნელ-ნელა ანადგურებენ. Და ვფიქრობ, დღეს უკვე ყველასათვის ნათელია, რომ ამ თეატრის რეჟისორი სწორედაც რომ ამერიკის შეერთებული შტატებია. ვფიქრობ ასევე ყველასათვის ნათელია, რომ საქართველოში ნატოს უსასრულო წვრთნები რუსეთის გამოწვევაა და სხვა არაფერი. ეს რომ გამოწვევაა, ამას ღია დაცხადებენ რუსეთის სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირები. Და ეს განცხადებები კვლავ მოვისმინეთ გასული კვირის განმავლობაში. კერძოდ, სამხრეთის სამხედრო ოლქის ჯარების სარდალმა ალექსანდრე დვორნიკოვმა განაცხადა, რომ შავ ზღვაში ნატოს სამხედრო საზღვაო ძალების უწყვეტი წვრთნები მუდმივი კონტროლის ქვეშაა და რომ არამეგობარი სახელმწიფოების შეიარაღებული ძალების მხრიდან ყველა პროვოკაციულ მცდელობას გაეცემა კაცრი პასუხი. რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა დმიტრი პესკოვმა განაცხადა, რომ ნატო თავისი სამხედრო ინფრასტრუქტურით უკვე შეხებაშია რუსეთის საზღვრებთან და ეს ავალდებულებს რუსეთს მიიღოს უსაფრთხოების ზომები. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე გრუშკომ განაცხადა, რომ მოსკოვი აკვირდება ნატოს წვრთნებს საქართველოში და საკუთარი ინტერესების უზრუნველსაყოფად მიიღებს სამხედრო ტექნიკურ, დააკვირდით, სამხედრო ტექნიკურ და სხვა აუცილებელ ზომებს. ანალოგიური განცხადებები გაკეთდა სოხუმსა და ცხინვალში. ამგვარად, რუსეთი ღია დაცხადებს, რომ საქართველოში ნატოს წვრთნების საპასუხოდ სამხედრო ტექნიკურ ზომებს მიიღებს. ეს კი სავარაუდოდ ნიშნავს, რომ უშუალოდ ჩვენს სიახლოვეს განათავსებს ახალ სარაკეტო დანადგარებს, ახალ თვითფრინავებს, დამატებით სამხედრო ტექნიკასა და საჯარისო ნაწილებს. და მიზეზი ამისი ორი მსახიობის თეატრია, ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის თეატრია. რამდენიმე დღის წინ სრულიად უპასუხისმგებლო ადამიანი და არჩევნების გამყალბებელი კობახიძე გვარწმუნებდა, რომ პასუხისმგებლობითაა თურმე აღფსილი, რაც ტყუილია. უპასუხისმგებლო ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის მიერ შექმნილი დაძაბულობის ჩასაქრობად მე და ჩემი მეგობრები ვხვდებოდით რუს დეპუტატებსა და სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებს. შესაძლოა ვინმეს ეს დაუჯერებლად მოეჩვენოს, მაგრამ ამ შეხვედრებმა არაერთხელ განმუხტა დაძაბული ვითარება და მე არ ვიცი, შესაძლოა ომსაც კი გადაგვარჩინა. ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ეს შეხვედრები და ეს დიალოგი გაჩერებულიყო და გაყინულიყო. დღეს გრძნობთ რა პასუხისმგებლობას, განსხვავებით გამყალბებელი კობახიძისგან. გრძნობთ რა პასუხისმგებლობას, განსხვავებით ერთმანეთთან შერწყმული ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობისაგან. საჯაროდ მიმართავთ რუსეთის პრეზიდენტს, რათა კვლავ განიმუხტოს დაძაბულობა. აღდგეს დიალოგი ყველა დონეზე. განახლდეს კულტურულ-სოციალური ურთიერთობა და, რაც მნიშვნელოვანია, ორმხრივად გაიხსნას საინფორმაციო სივრცე, რათა ბოლოს და ბოლოს გამოვნახოთ საერთო ენა. 2 აგვისტოს ირმა ინაშვილმა გამოაქვეყნა საჯარო მიმართვა რუსეთის პრეზიდენტისადმი. მიმართვას ხელსაწერს 42 ცნობილი ადამიანი, მათ შორის 33 მრავალგზის დეპუტატი და სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი,
9 უმაღლესი სამხედრო წოდების პირი. ხელმომწერებს შორისაა ყოფილი პრემიერ-მინისტრიც კი. ცხადია, ხელმომწერებს შორის არიან დავით თარხანმოურავიც და თავად ირმა ინაშვილიც. გაგაცნობთ რუსეთის პრეზიდენტისადმი ღია წერილის მნიშვნელოვან ფრაგმენტებს. ორმხრივი ურთიერთობის დარეგულირების საქმეში საკუთარი წვლილის შეტანის მიზნით ამ წერილის ავტორები მონაწილეობდნენ ქართველ და რუს დეპუტატთა დიალოგის ჯგუფის ფორმირებაში, ასევე ვენის ფორმატის შექმნაში ქართველი, რუსი, ევროპელი და ამერიკელი ექსპერტების მონაწილეობით. დიალოგის ჯგუფისა და ვენის ფორმატის ფარგლებში შემუშავდა საქართველოს სამხედრო მიუმხრობლობის კონცეფცია და 2020 წლის 1 მარტიდან 15 ოქტომბრამდე, ანუ 7 ნახევარითვის განმავლობაში საქართველოში ჩატარდა აუდიო გამოკითხვა სამხედრო მიუმხრობლობის საკითხზე. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს უახლეს ისტორიაში არჩევნებზე არასოდეს გამოცხადებულა 2,150,000-ზე მეტი ამომრჩეველი, ჩაიწერა 900,000 რესპონდენტი, რომელთაგან 79.4%-მა მხარი დაუჭირა სამხედრო მიუმხრობლობას. ამის პარალელურად, ერთი წლის განმავლობაში 1,200,000-ზე მეტმა ადამიანმა შეავსო კითხვარი და 79.7%-მა მხარი დაუჭირა სამხედრო მიუმხრობლობას, ხოლო 75.8%-მა რუსეთთან დიალოგს. 900,000 აუდიო ჩანაწერის ასლი გადაეცა ეუთოს მისიას, ნატოს წარმომადგენლობას, ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირის, საფრანგეთის, გერმანიის, დიდი ბრიტანეთის, იტალიის, ავსტრიის და სხვა სახელმწიფოთა საელჩოებს. გამოკითხვის შედეგები 2020 წლის ოქტომბერში გამოქვეყნდა, რაც დროში დაემთხვა საპარლამენტო არჩევნებს. ნიშანდობლივია, რომ არავის შეუტანია ეჭვი აუდიო ჩანაწერებისა და გამოკითხვის ფურცლების ნამდვილობაში და არც არავის გაუპროტესტებია გამოკითხვის შედეგები. თუმცა ნაცვლად გამოკითხვის შედეგებზე მსჯელობისა, მართველმა პარტიამ, ქართულმა ოცნებამ და ექს-პრეზიდენტ სააკაშვილის გარშემო გაერთიანებულმა პარტიებმა, აგრეთვე დასავლელი პარტნიორების მიერ დაფინანსებულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ერთობლივად, შეთანხმებულად და საჯაროდ დასდეს ბრალი გამოკითხვის ინიციატორებს, დავით თარხანმოურავსა და ირმა ინაშვილს კრემლის აგენტობაში და პროკურატურისაგან მოითხოვდნენ გამოკითხვის ორგანიზატორთა დაპატიმრებას. აღნიშნული დეტალები ცხადყოფს, რომ საქართველოს მოსახლეობის განწყობები და ხელისუფლების სურვილები პოლარულად ეწინააღმდეგება ერთმანეთს და სინანულით აღნიშნავთ, რომ მიუხედავად ჩვენი მრავალრიცხოვანი საჯარო მოწოდებებისა ქმედითი ნაბიჯებისკენ, საქართველოს ხელისუფლება რუსეთთან ურთიერთობების მოწესრიგების ილუზიას ქმნის, რეალობაში კი საფუძველშივე სპობს ორმხრივი ურთიერთობების მოგვარების ნებისმიერ მცდელობას და მორიგ ქულებს იწერს დასავლელი პარტნიორების წინაშე. ჩვენ ასევე სინანულით აღვნიშნავთ, რომ დიალოგის ჯგუფისა და ვენის ფორმატის მუშაობა, ასევე მთლიანობაში კონტაქტები რუსეთის სახელმწიფო სათათბიროსთან, ფედერაციის საბჭოსთან და რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან ამჟამად გაყინულია, რაც სრულიად არ შედის საქართველოს ინტერესებში. ბატონო პრეზიდენტო, მოგმართავთ თქვენი თანადგომის იმედით, რათა განახლდეს ჩვენი თანამშრომლობა სახელმწიფო სათათბიროს, ფედერაციის საბჭოსა და რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ჩარჩოებში. თქვენი მხარდაჭერა ძალზე დაუცილებელია ერთობლივი მედია, კულტურული და სოციალური პროექტების ორგანიზების საქმეშიც, რაც მთლიანობაში ხელს შეუწყობს იმის გაცნობიერებას, რომ ერთადერთი მართებული გზა არის ჭეშმარიტად გულწრფელი და კეთილი ორმხრივი ურთიერთობების ჩამოყალიბება მხარეთა ინტერესების რეალური გათვალისწინებით. რუსეთის პრეზიდენტისადმი ღია წერილის გამოქვეყნების შემდეგ უამრავმა ადამიანმა მხარი დაუჭირა წერილის სულისკვეთებას. 14 აგვისტოს მე გამოვაქვეყნებ ხელმომწერთა დამატებით სიას და ეს პროცესი შემდგომშიც გაგრძელდება. ახლა კი უნდა შევეხოთ საქართველოს ისტორიის ძალზე სამწუხარო და ტრაგიკულ მოვლენებს. 1991, 1992 და 1993 წლები ტრაგიკული აღმოჩნდა სრულიად საქართველოსთვის. თბილისმა კონტროლი დაკარგა ცხინვალსა და სოხუმზე.
ქვეყანაში გაჩნდა უკონტროლო ტერიტორიები. Ამ რუკაზე წითელი ფერით მონიშნულია ტერიტორიები, რომლებსაც 1992-1993 წლებიდან თბილისი ვეღარ აკონტროლებდა. მიუხედავად ამისა, რომ ამ ტერიტორიებს თბილისი ვეღარ აკონტროლებდა, ისინი საბოლოოდ მოწყვეტილი მაინც არიყვნენ. Და 2008 წლის აგვისტოს სომამდე სოციალურ-ეკონომიკური და ჰუმანიტარული კავშირები საკმაოდ ინტენსიური იყო. მეტიც, შერეული, განსაკუთრებით კი ქართულ-ოსური ოჯახების რაოდენობა მატულობდა და ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ურთიერთობები უმჯობესდებოდა. 2006 და 2007 წლებში სააკაშვილის ხელისუფლებამ სააკაშვილისვე ინიციატივით მიიღო 4 სამართლებრივი აქტი. ნომერი 4625, ნომერი 572, ნომერი 4725 და ნომერი 296. ამ სამართლებრივი აქტებით თბილისის მიერ კონტროლირებადი კოდორი ზემო აფხაზეთად გამოცხადდა, ხოლო თბილისის მიერ კონტროლირებადი ახალგორი სამხრეთ ოსეთს განეკუთვნა. ეს ტერიტორიები რუკაზე ყვითელი ფერითაა მონიშნული. ეს იყო აშკარა უგუნურობა და ამას მაშინვე აპროტესტებდა ოპოზიცია. ვაპროტესტებდი მეც და დავით თარხანმოურავიც. 2008 წლის 8 აგვისტოს ცხინვალში უბედურება დატრიალდა. დღესაც კი, ანუ 13 წლის შემდეგ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იკითხოთ, რა მოხდა ცხინვალში, რატო მოხდა და ვინ არის დამნაშავე. თუ გაბედავთ და ამ კითხვების დასმას დაიწყებთ, უმალ რუსეთის ჯაშუშად და ქვეყნის მოღალატედ გამოგაცხადებენ. დააკვირდით, რა ეგზოტიკურ რეალობაში ვცხოვრობთ. იყავი თურქეთის ჯაშუში, იყავი ამერიკის ჯაშუში, იყავი ბრიტანეთის ჯაშუში. მოკლედ, ვისიც გინდა ჯაშუში იყავი. ეს თურმე საპატიოა. თავარია რუსეთის ჯაშუში არიყო. აი ეს თურმე ღალატია. სააკაშვილ-ბოკერიების მხარდამჭერი ტელერადიო კომპანიები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები და ექსპერტები გამუდმებით გვარწმუნებენ, რომ აგვისტოს ომი რუსეთმა დაიწყო. ვინც ამ აზრს ბრმად არ ეთანხმება, უმალ რუსეთის ჯაშუშად და მოღალატე დაცხადებენ. მეტიც, როცა ეს აზრი არ გაიზიარეს შვეიცარელმა დიპლომატმა ჰაიდი ტალიავინი და გერმანელმა დიპლომატმა ჰუბერტ კნირშმაც, სააკაშვილ-ბოკერიებმა ისინიც რუსეთის ჯაშუშებად გამოაცხადეს. ახლა უნდა გაგაოცოთ, ომი რომ რუსეთმა დაიწყო, ამას სააკაშვილ-ბოკერიები მხოლოდ თბილისში ამბობენ. ბრიუსელსა და სტრასბურგში კი სააკაშვილიც და ბოკერიაც ღიად აღიარებენ, რომ ომი თავად დაიწყეს. მინდა წარმოგიდგინოთ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია ნომერი 1623. რეზოლუციის მეხუთე მუხლში ვკითხულობთ. ციტატა. 2008 წლის 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვის გაუფრთხილებლად დაწყებით ესკალაცია ახალ, კერძოდ ღია და სრულმასშტაბიანი საომარი მოქმედებების საფეხურზე გადავიდა. ძიმე არტილერიისა და კასეტური ბომბების გამოყენება, რამაც სერიოზული საფრთხე შეუქმნა სამოქალაქო მოსახლეობას, წარმოადგენდა სამხედრო ძალის არაპროპორციულ გამოყენებას საქართველოს მხრიდან. ხოლო მე-6 პუნქტში წერია, რომ რუსეთმა განახორციელა საპასუხო შეტევა. დოკუმენტს ხელს აწერენ გიორგი კანდელაკი, გივი თარგამაძე, დავით დარჩიაშვილი, ჩიორა თაქთაქიშვილი, გოკა გაბაშვილი. დააკვირდით, სააკაშვილ-ბოკერიას რეჟიმი ხელს აწერს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას და აღიარებს,
რომ 2008 წლის 8 აგვისტოს ცხინვალში ომი თავად დაიწყო. ამომს უამრავი სიცოცხლე შეეწირა. სააკაშვილმა გაწირა მშვიდობიანი მოსახლეობა. გაწირა ქართველი სამხედროები. ბრძოლის ველზე ჯერ გაიყვანა, შემდეგ კი უბრალოდ მიატოვა ჯარისკაცები და ოფიცრები. მეტიც, სააკაშვილის ბრძანებით სამხედროებმა, პოლიციამ და საერთოდ ყველა სახელმწიფო სტრუქტურამ დატოვა თბილისის მიერ კონტროლირებადი ტერიტორიები, ანუ ამ რუკაზე ყვითლად მონიშნული ტერიტორიები. ყურადღება მიაქციეთ, სააკაშვილის ბრძანებით სამხედროებმა, პოლიციამ და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებმა ის სოფლებიც კი დატოვეს, სადაც საომარი მოქმედებები საერთოდ არ მიმდინარეობდა. მათ უმიზეზოდ დატოვეს კოდორი და ახალგორი, სადაც ერთი ტყვიაც კი არ გავარდნილა. ჯამში საქართველომ დაკარგა თითქმის 200 დასახლებული პუნქტი და დაბა სოფელი, რომლებსაც სააკაშვილმა ქვების გროვა უწოდა. ბრიტანული გამოცემის დღევანდელი ნომრის ერთ-ერთი მთავარი სტატიის სათაური ასე ითარგმნება: მიწა, რომელიც მათ წაგვართვეს, კლდოვანია, მას მხოლოდ ჩვენზე თავდასხმისთვის იყენებენ. ამ სიტყვების ავტორი საქართველოს პრეზიდენტია. ჩვენგან მიტაცებული ტერიტორიის დიდი ნაწილი ქვების გროვაა. ის ნულოვანი ღირებულებისა ერთადერთი ღირებულება ის არის, რომ მას ჩვენზე თავდასხმისთვის იყენებენ. სააკაშვილის მოღალატე რეჟიმმა უპატრონოდ დატოვა გორის, სენაკის, ფოთისა და ვაზიანის სამხედრო ბაზები და იქ არსებული სამხედრო ტექნიკა და ძვირად ღირებული შეიარაღი. მიატოვა მშვიდობიანი მოსახლეობა, ხოლო საკუთარი ოჯახები ქვეყნიდან გააპარეს. თავადაც ზოგი გაიპარა, ზოგი კი გადაიმალა. დღეს საუბარი იყო იმაზეც, აქ თითქოს რუსეთს არ აქვს ფართო მასშტაბური ომის წარმოების საშუალება. ნუ შოკის მომგროლი განცხადებები კეთდება ამ დარბაზში. მე ყველას ურჩევ, რომ ცოტა ადეკვატურობის ფარგლებს დაუბრუნდეთ, საღად უიაზრონოთ, ანალიზი გავაკეთოთ და გავაცნობიეროთ, რომ რუსეთს აქვს ფართო მასშტაბიანი ომის წარმოების საშუალება, მეგობრებო და კოლეგებო, და ჩვენ გვახსოვს მსგავსი რიტორიკა ისმოდა 2008 წელს. მაშინ ღიმილით ამბობდნენ, ეს ჟანგიანი ტანკები ჩვენ ვერ მოგვერევა, ჟანგიანი ტანკები ჩვენას დაგვაკლებს, და ჩვენ ნახეთ, რომ გენერალიტეტი გაიქცა, ვერც ჯაველინი ისროლეთ, რომელიც ეტყობა მაშინ არ გქონდა, და ყველაფერი გაგეჭედათ. 2008 წლის 12 აგვისტოს საფრანგეთის იმჟამინდელი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი თბილისში ჩამოფრინდა და კონფლიქტის მოგვარებაში ევროკავშირის სახელით ჩაერთო. შედგა 7-პუნქტიანი დოკუმენტი, რომელიც ითვალისწინებდა ძალის გამოუყენებლობასა და მშვიდობისა და სტაბილურობის დამყარებას. საგულისხმოა 7-ე პუნქტი, რომელშიც ეწერა, რომ სოხუმისა და ცხინვალის სტატუსის განსაზღვრა, ანუ მათი აღიარება, არ მოხდებოდა ფართო საერთაშორისო შეთანხმების გარეშე. აი ეს 7-ე პუნქტი სააკაშვილმა ჩვენდა საბედისწეროდ საკუთარი ხელით ამოშალა დოკუმენტიდან. სააკაშვილისთვის მიუღებელი იყო პუნქტი, რომლის მიხედვითაც სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის მომავალი სტატუსი საერთაშორისო დისკუსიის საგანი უნდა გამხდარიყო. სარკოზი დღესაც მიიჩნევს, რომ სააკაშვილის მხრიდან ეს შეცდომა იყო, რადგან სარკოზის აზრით ეს მოლაპარაკებები გახდებოდა გარანტია, რომ არსებულ მდგომარეობას არ მისცემოდა იურიდიული სტატუსი. ამგვარად, 7-პუნქტიანი დოკუმენტი გადაიქცა 6-პუნქტიან დოკუმენტად და ფაქტობრივად სააკაშვილმა თავად უბიძგა რუსეთს სოხუმისა და ცხინვალის აღიარებისკენ. Мы не хотели, когда мы пресекли грузинскую агрессию, признавать Южную Осетию и Абхазию. რუსეთის მიერ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარება იყო დაუგეგმავი ნაბიჯი. ბოლო დროს სააკაშვილ ბოკერიების მომხრე ამერიკელი და ევროპელი ექსპერტები ხშირად ლაპარაკობენ, რომ სოხუმი და ცხინვალი ოკუპირებული და დაკარგულია, და რომ საქართველო რაც შეიძლება სწრაფად უნდა გაწევრიანდეს ნატოში სოხუმისა და ცხინვალის გარეშე. აი ახლა მოусმინოთ ამერიკელ ანალიტიკოს ლუკოფის. ჩემი წინადადება ასეთია:
ვინაიდან საქართველოს გაცხადებული აქვს ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად ძალის არ გამოყენების შესახებ, აღარ არის საჭირო ამ რეგიონზე ალიანსის წესდების მეხუთე მუხლით გათვალისწინებული უსაფრთხოების გარანტიის გავრცელება. ასე რომ, საქართველოს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში უნდა მიიღონ ნატოში, მაგრამ მეხუთე მუხლით გათვალისწინებული უსაფრთხოების გარანტია არ უნდა გავრცელდეს ორ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ვიდრე კონფლიქტი მშვიდობიანი გზით არ მოგვარდება. ფიქრობეს რეალისტური და გონიურული გზა საბოლოო წევრობისკენ. Path to eventual membership. ამერიკული კვლევითი ინსტიტუტის Heritage Foundation-ის მოხსენებაში თავად ლუკოფი აცხადებს: საქართველოს ოფიციალური პირები პირად საუბრებში მოხარულნი არიან საქართველოს ნატოში გაწევრიანება გაცვალონ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონზე. ახლა კი მოვუსმინოთ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი ლუკოფის იდეას ეხმიანება და არ გამორიცხავს, რომ ნატოს წევრ პარტნიორ ქვეყნებთან შედგეს დიალოგი საქართველოს გაწევრიანების კომპრომისულ ვარიანტზე. ამასთან, CivilJ-თან მიცემულ ინტერვიუში საგარეო საქმეთა მინისტრი სვამს კითხვას: ინტეგრაციის კურსზე უარის თქმა დაგვიბრუნებს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებს? დავით ზალკალიანი პასუხს თავადსცემს და ამბობს, რომ რასაკვირველია არა. მინისტრის თქმით, სამაგიეროდ არაოკუპირებული საქართველოს უსაფრთხოებისა და დამოუკიდებლობის შენარჩუნებისათვის სხვა ალტერნატივა არ არსებობს. ახლა ნატოს ექს გენერალურ მდივანს ანდრეს ფოგრასმუსენს მოუსმინოთ. პუტინმა კარგად იცის, რომ ნატოში და ევროკავშირში არ სურთ გადაუწყვეტელი სასაზღვრო დავების იმპორტირება. ჩვენ არ შეგვიძლია მას ნება დავრთოთ, რომ ეს დე-ფაქტო ვეტოს უფლება შეინარჩუნოს. ჩვენ პროცესი უნდა დავიწყოთ და თუ ქართველები გადაწყვეტენ, რომ მეხუთე მუხლი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და სამაჩაბლოზე არ გავრცელდეს, ჩვენ შეგვიძლია ამის მიღება, რომ აღნიშნული მუხლი მხოლოდ საქართველოს მთავრობის კონტროლირებულ ტერიტორიაზე გავრცელდეს. ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია პროცესის დაწყება. ამ თემაზე დებატები საქართველოს პარლამენტშიც იყო. იქნებ იმას გვთავაზობს ვინმე და ვინმეს ბოროტ ტვინში იხარშება იდეა, რომ ცხინვალის და სოხუმის გარეშე შევიდეთ ნატოში თეორიულად და ვიცით, რომ ესეთი ხალხიც არის, ვინც ამაზე ოცნებობს და ეხლავე იცოდეთ, რომ ამას ქართველი ხალხი არ დაუშვებს. ჩვენ სოხუმთან და ცხინვალთან ერთად გვინდა ცხოვრება მომავალში, შერიგება გვინდა და ჩატეხილი ხიდების აღდგენა გვინდა და არა კოცონების დამთება. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ჯერ სააკაშვილის რეჟიმის დიპლომატები და იურისტები, შემდეგ კი ქართული ოცნების დიპლომატები და იურისტები ყველა საერთაშორისო ორგანიზაციასა და სასამართლოში ამტკიცებდნენ, რომ 2008 წლის აგვისტოს ომი ეს იყო ომი საქართველოსა და რუსეთ შორის. ამ მიდგომას ეყრდნობოდა ქართული დიპლომატიის სტრატეგიაც და ტაქტიკაც. 2021 წლის 21 იანვარს სტრასბურგის სასამართლომ დაასკვნა, რომ 2008 წლის ომი ეს იყო ომი საქართველოსა და სამხრეთ ოსეთის შეიარაღებულ ძალებს შორის. ვიმეორებ, სტრასბურგის სასამართლომ დაასკვნა, რომ 2008 წლის ომი ეს იყო ომი საქართველოს და სამხრეთ ოსეთის შეიარაღებულ ძალებს შორის. ეს იყო ქართული დიპლომატიის უდიდესი მარცხი. მართალია, ამავდროულად სტრასბურგის სასამართლომ 10 მილიონი ევროს ოდენობით დააჯარიმა რუსეთი იმ მიზეზით, რომ ომის დასრულების შემდეგ, ანუ 12 აგვისტოს შემდეგ, რუსული ჯარები იმყოფებოდნენ საქართველოს ტერიტორიაზე და არღვევდნენ საქართველოს მოქალაქეების უფლებებს. თუმცა ვფიქრობ, 10 მილიონიანი ჯარიმა ვერანაირად ვერ გადაწონის ქართული დიპლომატიის ესოდენ დიდ მარცხს. ერთად გავიაზროთ: 2008 წელს სააკაშვილ-ბოკერიებმა ქვეყანა ომის ალში გახვიეს. დაიკარგა თითქმის 200 დასახლებული პუნქტი. ასობით ადამიანი დაიღუპა. ათეულობით ათასი ოჯახი დევნილად იქცა. დაიკარგა სამხედრო ტექნიკა და შეიარაღება. ქვეყანა მილიარდობით დოლარის ზარალი ნახა. და ამ ყველაფრის შემდეგ სტრასბურგში ქართულმა დიპლომატიამ სრული კრახი განიცადა. და ეს ფაქტი ერთად დაუმალეს საზოგადოებას
სააკაშვილ ბოკერიებმა და ქართულმა ოცნებამ. ანუ სააკაშვილ ბოკერიების და ქართული ოცნების ლიდერები, მხარდამჭერი ექსპერტები და ტელეარხები ერთსულოვნად მალავდნენ, რომ სტრასბურგის სასამართლომ 2008 წლის ომში რუსეთი მხარედ არ აღიარა და საზოგადოებას ულოცავდნენ რუსეთის 10 მილიონი ევროთი დაჯარიმებას. ახდენს კომპენსაციას დაზარალებული ჩვენი მოქალაქეებისათვის და იქმნება საფუძველი ამისთვის, რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა და გამარჯობა საქართველოსთვის. როგორი გადაჭარობის გარეშე ეს არის საქართველოსთვის, ყველა ჩვენი მოქალაქისთვის მისალოცი გამარჯობა. დღეს უკვე ჩვენ გვაქვს ისტორიული დოკუმენტი, რომელიც აღიარებს იმ რეალობას, რაც 2008 წელს განხორციელდა აგვისტოს მოვლენების დროს. ამ პერიოდში საქმის რეალურ ვითარებაზე მხოლოდ ჩვენი არხი ობიექტივი საუბრობდა. და როდესაც ობიექტივი ჟურნალისტებმა ფაქტის წინაშე დააყენეს სააკაშვილის რეჟიმის საგარეო საქმეთა მინისტრი გრიგოლ ვაშაძე, ბატონმა გრიგოლმა ყველაფერი ოსებს გადააბრალა. პროვოცირებაც კონკრეტის რეჟიმასაც და ცხინვალის რეგიონში ეს იყო აბსოლუტური თვითშემოქმედება და რუსეთის ფედერაციაც კი არ იყო ამისთვის მზად. გასაგები არის, რომ ამისთანა თვითშემოქმედებამ შეიძლება ძალიან საშე შედეგებამდე მიგვიყვანოს. 2008 წლის ომმა უფსკრული გააღრმავა თბილისს, სოხუმსა და ცხინვალს შორის. ამასთან თბილისი არც ამ უფსკულის დაძლევას ცდილობს და არც დიალოგის გზებს ეძებს. ამ დამღუპელ მდგომარეობას ინარჩუნებს ქართული ოცნებაც. მეტიც, ქართულ ოცნებას არ გამოუძიებია 2008 წლის მოვლენები. არც არავინ დაუსჯია და არც არავის დასჯასაპირებს. მარტივ კითხვას ვსვამ, ვინ დაისაჯა ამ ძალიან მნიშვნელოვანი დანაშაულებების გამო? თუ არ დაისაჯა და ვხედავთ, რომ არ დაისაჯნენ ძალიან დიდი ნაწილი ამ დამნაშავე პირებისა და მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირებს გულისხმობ, რატომ არ დაისაჯა ეს ხალხი? და მეც გეტყვით ქართულ ოცნებას პირდაპირ ვეუბნები, რომ თქვენ ხართ დანაშაულის თანამონაწილე, იმიტომ რომ დამნაშავეებს აფარებდით ხელს მთელი ამ წლების განმავლობაში და დღესაც განაგრძობთ დამნაშავეებისთვის ხელის დაფარება. მოკლედ, დღეს საქართველოში დიდი დაპირისპირება: ერთის მხრივ სააკაშვილ ბოკერიები და მათ ირგვლივ გაერთიანებული არაერთი პარტია, უამრავი NGO და ექსპერტი აღარც მალავენ, რომ მხოლოდ ნატოზე ოცნებობენ და სოხუმსა და ცხინვალზე დიდი ხანია უარი თქვეს. მეორეს მხრივ ქართული ოცნებაც გამუდმებით ნატოში შესვლაზე საუბრობს, ხოლო სოხუმსა და ცხინვალს საერთოდ არ ახსენებს. ამასთან ქართული ოცნების ლიბერალური ფრთა, ანუ კობახიძის ფრთა, ცხადია სააკაშვილ ბოკერიების თანამოაზრეა და არც სოხუმი აინტერესებს და არც ცხინვალი. მესამეს მხრივ ეროვნულ ძალებს სოხუმთან და ცხინვალთან ჩატეხილი ხიდების აღდგენას ურთ. თუმცა ნატოს თაობაზე ეროვნულ ძალებშიც აზრთა სხვადასხვაობაა. ამიტომ დღეს მხოლოდ ჩვენი გუნდის, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის პოზიციაზე ვისაუბრებ. 2017 წლის 11 ივლისს საქართველოს პატრიოტთა ალიანსის საპარლამენტო ფრაქცია მოსკოვში ჩავიდა. 2006 წლის შემდეგ, ანუ 11 წლიანი წყვეტის შემდეგ, ეს იყო ქართველი და რუსი დეპუტატების პირველი შეხვედრა. საგულისხმოა, რომ საქართველოს ხელისუფლება ისევე გაემიჯნა ამ ვიზიტს და მას პარტიული ვიზიტი უწოდა. ცხადია, პირველ შეხვედრას მოჰყვა მეორე, შემდეგ მესამე. მოკლედ, 2020 წლამდე პატრიოტთა ალიანსის საპარლამენტო ფრაქცია პერიოდულად ხვდებოდა რუს დეპუტატებს. აღსანიშნავია, რომ ყველა შეხვედრის სტენოგრამა საჯარო იყო.
ის ეგზავნებოდა საქართველოს ხელისუფლებასაც და დიპლომატიურ კორპუსსაც და ურიგდებოდა ჟურნალისტებს პრესკონფერენციებზე. მოგეხსენებათ, რუსეთის პარლამენტი ორპალატიანია. ეს არის სახელმწიფო დუმა და ფედერაციის საბჭო. ჩვენ ქონდა შეხვედრები როგორც სახელმწიფო დუმაში, ასევე ფედერაციის საბჭოში. ცხადია, ქონდა შეხვედრები საპარლამენტო კომიტეტებშიც და პირველ პირებთანაც. ცხადია, ქონდა შეხვედრები რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც და სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებშიც. რუს დეპუტატებსა და სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებთან შეხვედრების პროცესში ჩამოყალიბდა დიალოგის ჯგუფი, რომლებშიც გაერთიანდნენ ქართველი და რუსი დეპუტატები. Это не популярно сегодня в Грузии. ეს დღეს საქართველოში პოპულარული არაა, მაგრამ ეს ნაბიჯია, რომელიც ამართლებს სახელწოდებას პარლამენტარი. პარლამენტარები დგამდნენ პირველ ნაბიჯს ომის დროსაც კი. ჩვენ მოვისმინეთ ბევრი საინტერესო წინადადება ქართველი დეპუტატების მხრიდან, როგორ ვიმოძრაოთ მომავალში. Очень большая роль. მოსახლეობის განწყობა და მოლოდინი ესმით პოლიტიკოსებსა და პარლამენტარებს და მათ დიდი როლი აქვთ მაშინაც კი, როცა დიპლომატიური ურთიერთობები არ არსებობს და არ არსებობს რეგულარული პოლიტიკური დიალოგი, რათა ავაშენოთ პატარა ხიდები, რომლებიც წინ წახვწევს. Все понимаем, что надо выходить, რომ ამჩიხური მდგომარეობიდან უნდა გამოვიდეთ. ამიტომ სამწუხაროდ ჩვენი პარტია როგორც ჩანს ერთადერთია პარლამენტში, რომელსაც მკაფიოდ ესმის, რომ რუსეთთან დიალოგის გარეშე, აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან დიალოგის გარეშე ჩიხური მდგომარეობიდან გამოსვლა შეუძლებელია. დიალოგის ჯგუფი მონაწილეობდა საპარლამენტო ფორუმებში და სხვადასხვა კონფერენციებში. დიალოგის ჯგუფმა ხელი შეუწყო ქართველი, აფხაზი და ოსი პოლიტიკოსების პირისპირ შეხვედრებს. დიალოგის ჯგუფის მუშაობის პროცესში პირველად მთელი 30 წლის განმავლობაში კაფიოდ გამოიკვეთა მხარეთა პოზიციები. კერძოდ, პირველი: რუსეთის ფედერაცია უდაო საფრთხედ მიიჩნევს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. საქართველოს ტერიტორიაზე ნატოს სამხედრო ბაზების განთავსებასა და საქართველოს ტერიტორიაზე ნატოს სამხედრო წვრთნებს. მეორე: რუსეთის ფედერაცია არანაირად არ ეწინააღმდეგება საქართველოს ინტეგრაციას ევროკავშირში, თუ კი ამ ინტეგრაციას თან ახლავს სამხედრო მიუმხრობლობა. მოგეხსენებათ, ავსტრია, ფინეთი და შვედეთი ევროკავშირის სრულფასოვანი წევრები არიან. ამასთან ეს ქვეყნები არ წევრიანდებიან ნატოში და ინარჩუნებენ სამხედრო ნეიტრალიტეტს. მესამე: მოსკოვიც, სოხუმიც და ცხინვალიც ემხრობა პირდაპირ დიალოგს თბილისთან და ამ დიალოგის უპირველესი მიზანი უნდა იყოს დაკარგული ნდობის აღდგენა თბილის, მოსკოვს, ცხინვალსა და სოხუმს შორის. მეოთხე: ნდობა ვერ აღდგება, თუ არ შეიქმნა სიძულვილის და აგრესიისაგან თავისუფალი შვიდი გარემო. მეხუთე: ნდობის აღდგენას თან უნდა ახლდეს სოციალურ-ეკონომიკური ურთიერთობების ეტაპობრივი აღდგენა. დიალოგის ჯგუფის მუშაობის პროცესში ნათლად წარმოჩნდა, თუ რაოდენ დავშორდით ერთმანეთს ქართველები, აფხაზები და ოსები. თუნდაც ის ფაქტი რადღის, რომ აფხაზები ყოველწლიურად 30 სექტემბერს სამამულო ომში ქართველ დამპყრობლებზე გამარჯვებას დღესასწაულობენ და ამის შესახებ საქართველოში ფართო საზოგადოებამ არაფერი იცის. დიალოგის ჯგუფის ფარგლებში დაიგეგმა არაერთი ჰუმანიტარული აქცია, მაგალითად სოხუმსა და ცხინვალში საფლავების მონახულება, ახალგაზრდობის შეხვედრები, ჟურნალისტთა შორის კონტაქტების დამყარება. ცხადია, დიალოგის ჯგუფი უზარმაზარ გარდატეხას ვერ მოახდენდა, მაგრამ მან საერთო პროცესში თავისი თუნდაც მცირე წვლილი მაინც შეიტანა. კარასინი აბაშიძის ფორმატის მუშაობამ და ზოგადად სოციალურ-ეკონომიკური ურთიერთობის ეტაპობრივმა აღდგენამ ხილული შედეგები მოიტანა.
ტურისტების ნაკადმა რუსეთიდან წელიწადში 2 მილიონ კაცს გადააჭარბა, რომლებმაც საქართველოში მილიარდ ნახევარ დოლარზე მეტი დახარჯეს. შეთანხმდა სავიზო რეჟიმის გაუქმების საკითხიც. სწორედ ამ პოზიციებიდან გამომდინარე, ჩვენმა გუნდმა, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა, შეიმუშავა სამხედრო მეუმხრობლობის პლატფორმა. მე და დავით თარხანმა ურავს ჰქონდა რამდენიმე ვიზიტი ბრიუსელში, ვენასა და ვაშინგტონში. ცალკე შეხვედრა ჰქონდა ავსტრიის თავდაცვის სამინისტროში. ჰქონდა შეხვედრა ავსტრიის გენერალიტეტთან და სამხედრო ექსპერტებთან. რასაც საბოლოო ჯამში მოჰყვა ვენის ფორმატის ჩამოყალიბება. ვენის ფორმატში მონაწილეობდნენ ქართველი, რუსი, ევროპელი და ამერიკელი ექსპერტები. ავსტრიის სამხედრო აკადემიის მონაწილეობით ჩატარდა 4 თემატური კონფერენცია და ერთწლიანი მუშაობის შედეგად შეიქმნა საქართველოს სამხედრო მიუმხრობლობის დოქტრინა. ხას უსვამ სწორედ ავსტრიის სამხედრო აკადემიის მონაწილეობით შეიქმნა საქართველოს სამხედრო მიუმხრობლობის დოქტრინა. და ამ დოკუმენტში დეტალურად იყო გაწერილი სამხედრო მიუმხრობლობის პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური, კულტურული და ცხადია სამხედრო ასპექტები. ჩვენი გუნდი და პირადად მე პარლამენტში მუდმივად ვაყენებდით პირდაპირი დიალოგისა და სამხედრო მიუმხრობლობის საკითხს. ჩვენ არ გიჭერთ ხარს იმიტომ, რომ თქვენ განზრახ ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ არ დასაჯეთ და არ სჯით სააკაშვილებს და ბოკერიებს. მეტიც ეწევით მათთან პოლიტიკურ თამაშებს, პოლიტიკურ სპექტაკლებს და წირავთ ქვეყანას. თქვენ მოქცეული ხართ სააკაშვილების და ბოკერიების იდეოლოგიის წნეხის ქვეშ. ამერიკა რა სიტყვის, ევროკავშირის ელჩი რა სიტყვის, ქართველი ხალხი რა სიტყვის, ამაზე უნდა იფიქროთ თქვენ. მაგრამ თქვენი ქმედებებიდან არ ჩანს, რომ რეალურად გაინტერესებთ სოხუმი და ცხინვალი და რეალურად გინდათ პირდაპირი დიალოგი სოხუმთან, ცხინვალთან, მოსკოვთან. თქვენ არ ებრძვით აჭარაში თურქულ ექსპანსიას. ჩვენ არ გიჭერთ ხარს იმიტომ, რომ ქვეყანაში მიდის მიზანმიმართული შეტევა ქართული აზროვნების, ჩვენი ტრადიციების, კულტურის რწმენის წინააღმდეგ. და თქვენ რეალურად არაფერს არ აკეთებთ ამის შესაჩერებლად. და მეც გეტყვით, მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ ზურგს უკან პირიქით თანამონაწილეობთ ამ პროცესებში. ნაწილი, თქვენი ნაწილი, ყველაზე ამას ვერ ვიტყვი. სამხედრო მიუმხრობლობაზე ვლაპარაკობთ ჩვენ. მინდა მოგიწოდოთ, რომ სერიოზულად დაიწყოთ ფიქრი ამ პლატფორმაზე. ეს არის ევროპული მოდელი, ეს არის ჟენევის, ავსტრიის, ფინეთის მოდელი, ძალიან წარმატებული მოდელები. საგულისხმოა, რომ პარლამენტში ჩვენს გამოსვლებს არა მარტო სააკაშვილბოკერიების, არამედ ქართული ოცნების გააფთრებული წინააღმდეგობა მოჰყვა, რასაც ჩვენ საპროტესტო აქციებით ვპასუხობდით. 2017 წლის 17 სექტემბერი, თბილისი, აქცია საქართველოს პარლამენტთან. აქციაში მონაწილეობდა დაახლოებით 15,000 კაცი. 2017 წლის 1 ოქტომბერი, თბილისი, აქცია საქართველოს პარლამენტთან. აქციაში მონაწილეობდა დაახლოებით 18,000 კაცი. 2017 წლის 15 ოქტომბერი, ბათუმი, აქცია ერას მოედანზე. აქციაში მონაწილეობდა დაახლოებით 5,000 კაცი. 2017 წლის 29 ოქტომბერი, თბილისი, სვლელობა რუსთაველის გამზირზე. სვლელობაში მონაწილეობდა დაახლოებით 25,000 კაცი. 2018 წლის 23 ნოემბერი, ბათუმი, აქცია ერას მოედანზე. აქციაში მონაწილეობდა დაახლოებით 20,000 კაცი. 2018 წლის 25 ნოემბერი, თბილისი, აქცია თავისუფლების მოედანზე. აქციაში მონაწილეობდა 100,000 კაცზე მეტი. 2019 წლის 9 აპრილი, ქუთაისი, აქცია სპორტის სასახლეში. აქციაში მონაწილეობდა 4,000 კაცი.
2019 წლის 4 მაისი, თბილისი, შეკრება სპორტის სასახლეში. შეკრებაში მონაწილეობდა 11000 კაცი. 2019 წლის 15 ივნისი, თბილისი, აქცია თავისუფლების მოედანზე. აქციაში მონაწილეობდა 42000 კაცი. 2019 წლის 29 ივნისი, ზუგდიდი, აქცია თავისუფლების მოედანზე. აქციაში მონაწილეობდა 11000 კაცი. 2019 წლის 7 ივლისი, თბილისი, შეკრება სპორტის სასახლეში. შეკრებაში მონაწილეობდა 13000 კაცი. 2019 წლის 28 ივლისი, ბათუმი, აქცია ერას მოედანზე. აქციაში მონაწილეობდა 14000 კაცი. 2019 წლის 8 სექტემბერი, თბილისი, შეკრება სპორტის სასახლეში. შეკრებაში მონაწილეობდა 10000 კაცი. 2019 წლის 15 სექტემბერი, თბილისი, აქცია ამერიკის საელჩოსთან. აქციაში მონაწილეობდა 14000 კაცი. კვლავ აღნიშნავ, რომ ყველა ამ აქციაზე თავარ მოთხოვნათა შორის იყო სამხედრო მიუმხრობლობა და პირდაპირი დიალოგი მოსკოვთან, სოხუმთან და ცხინვალთან. ცხადია რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება, რუსეთთან ურთიერთობების დალაგების მცდელობა და სამხედრო მიუმხრობლობაზე ლაპარაკი, მით უმეტეს ესოდენ მასშტაბური საპროტესტო აქციების ფონზე, სრულიად მიუღებელი იყო სააკაშვილო კერიებისა და მათი ამერიკელი პატრონებისთვის, კამერებისთვის, რაიზებისთვის, მაკეინებისთვის და სხვათა შორის მაშინდელი პრეზიდენტობის კანდიდატისთვის, ჯო ბაიდენისთვისაც. სწორედ ამის გამო სააკაშვილ ბოკერიებმა და მათმა პატრონებმა დაგეგმეს 20 ივნისის სპეცოპერაცია, რომელშიც ქართული ოცნება ჩააბეს. Mr. Bidzina, did Patis Ksemt Magram Tkwen unda dagwemt kichatrom Amerikis Erdgule Khat. Prioritete Amerika. Misham etsis ras vaketep da Tkwen khalapershi unda daehmarot. Turem, sheni, mani, puli, dres, gaks. Da khwal, tsetskli datsvavs, mani, ფული აღარ გაქვს. სწორედ სააკაშვილ ბოკერიების ამერიკელმა პატრონებმა მოაწვევინეს ქართულ ოცნებას ბატონი გავრილოვი. ქართული ოცნება ორი თვის განმავლობაში ეპატიჟებოდა სერგეი გავრილოვს თბილისში, მართლმადიდებლობის საერთაშორისო ფორუმზე და უსაფრთხოების წერილობითი გარანტიაც გასცა. მეტიც, ქართული ოცნება დიდი პატივით დახვდა სერგეი გავრილოვს, სუფრაც გაუშალა, საჩუქრებიც გადასცა და იმ დროს პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ ბატონ გავრილოვსაც და მართლმადიდებლური ფორუმის სხვა მონაწილეებსაც სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში უმასპინძლა. გასაკვირია, რომ ქართულმა ოცნებამ მართლმადიდებლობის საერთაშორისო ფორუმის მუშაობისთვის პარლამენტში არსებული 8 დარბაზიდან მაინც და მაინც პლენარულ სხდომათა დარბაზი შეარჩია. გასაოცარია, რომ ბატონი სერგეი გავრილოვი თავად ქართულმა ოცნებამ მაინც და მაინც პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩასვა. განსაცვიფრებელია, რომ რამდენიმე წუთში სააკაშვილ ბოკერიების თანაპარტიელები ამ დარბაზში წინასწარ დაბეჭდილი ფერადი პლაკატებით შეცვივდნენ. არადა ამგვარი პლაკატების დამზადებას სულ ცოტა ერთი დღე მაინც ჭირდება. გამაოგნებელია, რომ ამის შემდეგ სერგეი გავრილოვი პარლამენტიდანაც და სასტუმროდანაც გაიყვანეს არა სათადარიგო გასასვლელიდან, არამედ ცენტრალური გასასვლელიდან, სადაც მას უეცრად აღმოცენებული და სასტიკად გაბრაზებული მომიტინგეები ელოდნენ, რომლებსაც წინასწარ ჰქონდათ მომარაგებული კვერცხები და პამიდრები.
ფიქრობ, ეს ყველაფერი რომ კარგად დაგეგმილი პროვოკაცია იყო ბავშვსაც ესმის და ჩვენმა გუნდმა შესაბამისი განცხადება იმავე დღეს გააკეთა. ღია კითხვები მინდა დავსვა, რაც საზოგადოებაში არსებობს და ეს კითხვები ტრიალებს სწორედ გავრილოვზე განხორციელებული პროვოკაციიდან. რა კითხვებია, მოდით დავიწყოთ. პირველი კითხვა: საქართველოს ხელისუფლება ორი თვის მანძილზე ინტენსიურად ეხვეწებოდა რუს დეპუტატს გავრილოვს ჩამოსულიყო საქართველოში. ჩვენ გვაინტერესებს, რა იყო რეალურად ამ დაჟინებული და ინტენსიური ხვეწმის მიზანი. მეორე: საქართველოს ხელისუფლება გავრილოვს საქართველოში ოჯახთან ერთად ეპატიჟებოდა, რადგან გავრილოვი წარმოშობით საქართველოდანაა, მისი ბაბუა დედის მხრიდან გვარად ლომთაძეა და მას ხოვდნენ ოჯახით ჩამოეყვანა საქართველოში. საქართველოს ხელისუფლება გავრილოვს პირდებოდა უსაფრთხოების უზრუნველყოფას, რის დაცვასაც არ აპირებდა. ჩვენ გვაინტერესებს, რას ნიშნავს ეს თამაში. მესამე: გავრილოვს ასამბლეის პირველ დღეს დახვდნენ ტაშფანდურით, სიმღერით და ქართული პურმარილით. გვაინტერესებს რატომ? გავრილოვი მიწვეული იყო სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში ამავე დღეს. ამას დისკომფორტი არავისთვის შეუქმნია. სხვათა შორის სახელმწიფო ცერემონიების სასახლეც ოფიციალური სახელმწიფო დაწესებულებაა. მეოთხე შეკითხვა: მეორე დღეს გავრილოვი მოიყვანეს პარლამენტში და დაუთმეს თავმჯდომარის სავარძელი, რომლის დაკავების უფლებაც მეც კი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს მოადგილეს არ ამაქვს, თუ ეს არ არის გადაწყვეტილი ბიუროზე და ეს არ არის გამყარებული თავმჯდომარის ბრძანებულებით. ჩნდება კითხვა: რატომ და ვინ დაუთმო გავრილოვს ეს ადგილი? მეხუთე კითხვა: რატომ დაინიშნა ასამბლეის შეკრება მაინც და მაინც პარლამენტის პლენარულ სხდომათა დარბაზში? მეექვსე შეკითხვა: ორ წუთში დარბაზში როგორ აღმოჩნდა ბოკერიას პარტია წინასწარ დაბეჭდილი პლაკატებით? მაინტერესებს, წინასწარ საიდან იცოდნენ რა მოხდებოდა და ერთ წუთში როგორ დაიბეჭდა პლაკატების კასკადი? ამ პლაკატების დაბეჭდას ყველამ იცის მინიმუმ ერთი დღე ჭირდება. მეშვიდე შეკითხვა: მაინტერესებს თქვენ ტელეარხებს და მედია საშუალებებს, ვინ კონკრეტულად რა წყარო მოგაწოდათ ცრუ ინფორმაცია თითქოს გავრილოვი მონაწილეობდა აფხაზეთის ომში და დარღვეული ჰქონდა სავიზო პირობები? რატომ უარყო ეს ინფორმაცია ძალოვანმა სტრუქტურებმა, უარყო ეს მთელი 8 საათის შემდეგ და არა მაშინ, როდესაც ეს დეზინფორმაცია ვრცელდებოდა, როცა უკვე გამწვავდა პარლამენტთან პროცესები? რატომ არ გააკეთეს ეს მანამდე? რას ელოდნენ, პროცესების გამწვავებას? მერვე შეკითხვა: მაინტერესებს, როგორ აღმოჩნდნენ 15 წუთში პარლამენტის შენობასთან, მას შემდეგ რაც გავრილოვი გაიყვანეს, და შენობაშიც აქტივისტები ასევე წინასწარ დაბეჭდილი პლაკატებით? მეცხრე შეკითხვა, უკვე რედისონთან გადავინაცვლოთ. მაინტერესებს და გვაინტერესებს, რატომ გაიყვანეს უკვე რედისონიდან, არა სათადარიგო გასასვლელიდან, არამედ თავარი გასასვლელიდან რატომ გამოიყვანეს ბატონი გავრილოვი, სადაც ყველა მიცოდა, რომ ასევე იდგნენ აღელვებული ახალგაზრდები პლაკატიანი აქტივისტები? რატომ დაუშვა ეს ხელისუფლებამ, რატომ დაუშვა ეს პოლიციამ, რომ აქტივისტებს ხელი დაერტყათ გავრილოვისთვის? მოკლე რეზუმე მინდა გავაკეთო, მე ამაზე ტელეეთერებშიც ვისაუბრე. ის, რაც მოხდა პარლამენტში, ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია, რომელიც კაფიოთ და პირდაპირ ვამბობ, დაგეგმა და აღასრულა ქართულმა ოცნებამ ბოკერიას პარტიასთან ერთად. ალბათ სადავო არაა, რომ ამგვარი პროვოკაციული ქმედებები სრულ წინააღმდეგობაში მოდის ქართულ აზროვნებასთან და ქართულ ტრადიციებთან. ეს სუფთა ამერიკული სცენარია. ამიტომ გასაკვირი სულაც არაა, რომ ეს გეგმა გავრილოვის პროვოკაციის გარდა თავად ბიძინა ივანიშვილის მოტყუებასაც ისახავდა მიზნად. ანუ სააკაშვილ ბოკერიების ამერიკელმა პატრონებმა ქართულ ოცნებას ჯერ სააკაშვილ ბოკერიებთან ერთად განახორციელებინეს გავრილოვის პროვოკაცია,
შემდეგ კი სააკაშვილბო კერიებმა თავად ქართულ ოცნებას შეუტიეს და ხელისუფლების ხელში ჩაგდებას ცადეს. ახალს მოუწევს თავისი კონსტიტუციური უფლების გამოხატვა და ბოლომდე აღება იმ ხელისუფლების, რომელიც ივანიშვილმა მათ წაართვა. ჩვენ ვაპირებთ ხალხს დაუბრუნოთ ძალაუფლება, რომელიც უნდა ჰქონდეს პარლამენტს, მაგრამ ივანიშვილი წოდებით ჯიბეში. გავრილოვის პროვოკაციამ ქართულ-რუსული ურთიერთობები კვლავ ნულოვან ნიშნულზე დაიყვანა. მეტიც, ეგრეთ წოდებულ რუსულ პროპაგანდასთან და პრორუსულ ძალებთან ბრძოლა ახალ საფეხურზე ავიდა. 2016 წელს საქართველოს პატრიოტთა ალიანსი პარლამენტში შევიდა და სააკაშვილბო კერიების მხარდამჭერმა ტელეარხებმა, NGO-ებმა და ექსპერტებმა ერთბაშად დაიწყეს საუბარი პრორუსულ და ანტიდასალურ ძალაზე, რუსულ პროპაგანდაზე და ამ პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლაზე. რუსული პროპაგანდის რუპორად ტელერადიო კომპანია ობიექტივი გამოცხადა. პრორუსულ და ანტიდასალურ ძალად კი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. ჩვენი მოწინააღმდეგენი რეალობას იმდენად მოწყდნენ, რომ ყველაფერი ქართულიც კი პრორუსულად გამოაცხადეს. მედია პროქართული იდეოლოგიის მატარებელი გახდეს, ნიშნავს, რომ არხი პრორუსული უნდა იყოს. მეტიც, სააკაშვილბო კერიებმა ახალი ტერმინიც კი შემოიღეს. მათ ღრუზინები შეარქვეს ყველას, ვინც არ მალავს, რომ სწამს ღმერთის და მართლმადიდებელია. ვინც არ მალავს, რომ უყვარს სამშობლო. ვინც არ მალავს, რომ სურს ქართულად აზროვნება. ვინც არ მალავს, რომ არ მოწონს LGBT პროპაგანდა. მოკლედ, ამ ისტერიულ ლაპარაკს რუსულ პროპაგანდაზე სუყე დაფინანსებაც მოჰყვა ამერიკული და ევროპული ორგანიზაციების მხრიდან. 2016 წელს 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციამ 28 მილიონი დოლარი გამოუყო საქართველოს საგანმანათლებლო მიზნებისთვის. მაგრამ ეს გრანტი ძირითადად რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლას მოხმარდა. იგივე 28 მილიონი დოლარი 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციამ გამოყო 2017 წელსაც, 2018 წელსაც და 2019 წელსაც. ანუ ჯამში 112 მილიონი დოლარი რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლას მოხმარდა. 2018 წელს შეერთებულმა შტატებმა საქართველოს 60 მილიონ 800 000 დოლარი გამოუყო არასამხედრო მიზნებისთვის და ამ თანხის უმეტესი ნაწილი კვლავ რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლას მოხმარდა. ამავე 2018 წელს 72-მა საერთაშორისო ორგანიზაციამ 60 მილიონ დოლარზე მეტი გამოუყო ქართულ NGO-ებს. 2019 წელს შეერთებულმა შტატებმა 308 მილიონი დოლარი გამოუყო სამხრეთ ევროპას რუსეთის მავნე ზეგავლენასთან ბრძოლისთვის. აქედან 100 მილიონი დოლარი საქართველომ მიიღო. ამავე 2019 წელს შეერთებული შტატების კონგრესმა დამატებით 89 მილიონ 800 000 დოლარი გამოუყო საქართველოს. კვლავ არასამხედრო მიზნებისთვის და ამ ფულის უმეტესი ნაწილი კვლავ რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლას მოხმარდა. 2020 წელს შეერთებულმა შტატებმა საქართველოს 122 მილიონი დოლარი გამოუყო. იგივე არასამხედრო მიზნებისთვის, მათ შორის რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლისთვის. წელს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს უკვე გამოუყო 88 მილიონი დოლარი და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის განცხადებით ეს თანხა 330 მილიონ დოლარამდე შეიძლება გაიზარდოს. ეს თანხა სხვადასხვა მიზნებზეა გაწერილი. მათ შორის, ციტატა, კრემლიდან მომდინარე გავლენების შეკავებაზე იქნება ორიენტირებული.
წელსვე რუსეთის ზეგავლენის წინააღმდეგ ბრძოლის ფონდმა 280 მილიონი დოლარი გამოუყო ევროპისა და ევრაზიის ქვეყნებს. აქედან საქართველოს დაახლოებით 80 მილიონი დოლარი უნდა შეხვდეს. დამაფიქრებელია, რომ წლიდან წლამდე იზრდება ქართული NGO-ების რაოდენობა, რომლებიც უცხოურ გრანტებს იღებენ. Და დღეისათვის ამგვარი NGO-ების რაოდენობა 1700 საჭარბებს. Თუ გავითვალისწინებთ, რომ საქართველოში დაახლოებით 3.5 მილიონი კაცი ცხოვრობს, 1700 NGO სულაც არ არის ცოტა. ეს ძალზედ შთამბეჭდავი რიცხვია. სააკაშვილ ბოკერიები არ მალავენ, რომ ეს უმსხვილესი დაფინანსება ხმარდება ბრძოლას კონკრეტულად ტელერადიო კომპანია ობიექტივის წინააღმდეგ, ხმარდება ბრძოლას კონკრეტულად პატრიოტთა ალიანსის წინააღმდეგ, ხმარდება ბრძოლას პრორუსული აზროვნების წინააღმდეგ, რომელიც თურმე იგივეა, რაც ქართული აზროვნება და ასე შემდეგ. თუ გინდა თქვა, რომ საქართველო უნდა მოტრიალდეს პუტინისკენ და საკუთარი თავისუფლების დათმობისკენ, იძახი, რომ მე არც პროდასალური მინდა ვიყო, არც პრორუსული, მე ვარ პროქართული. მინდა შემოგთავაზოთ საგულისხმო ფრაგმენტი ჩემივე გადაცემიდან, რომელიც 14 აპრილს გავიდა ობიექტივის ეთერში. დაფინანსება იზრდება ყოველი არჩევნების წინ, არჩევნებისას და არჩევნების შემდგომ. თავი სამიზნე ჩვენ ვართ. ტრენინგები ჩვენს წინააღმდეგ, სემინარები ჩვენს წინააღმდეგ, რეგიონებში ახალგაზრდების შეკრება თითქოს ეკოლოგიაზე, ან სხვადასხვა რეგიონულ პრობლემებზე სასაუბროდ და ამ დროს ესეც ჩვენ წინააღმდეგ მთელი ღონისძიებების კასკადია, გესმით? ყოველივე ამას ჩვენმა გუნდმა საყოველთაო გამოკითხვით უპასუხა. მოგეხსენებათ, 2016 წელს საქართველოში ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები და ამ არჩევნებზე მივიდა 1.9 მილიონზე ნაკლები ადამიანი. 2017 წელს საქართველოში ჩატარდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ამ არჩევნებზე 1.6 მილიონზე ნაკლები ადამიანი მივიდა. 2018 წელს ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები და არჩევნებზე მივიდა 2 მილიონზე ნაკლები ადამიანი. და ბოლოს 2020 წელს ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები და ამ არჩევნებზეც მივიდა 2 მილიონ ადამიანზე ნაკლები. 2019 წლის 25 სექტემბერს ჩვენმა გუნდმა, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა, დაიწყო საყოველთაო გამოკითხვა. გამოკითხულები აფიქსირებდნენ თავის გვარსა და სახელს. აფიქსირებდნენ თავიანთ პოზიციას, უჭერენ თუ არა მხარს სამხედრო მიუმხრობლობას. აფიქსირებდნენ პოზიციას, უჭერენ თუ არა მხარს პირდაპირ დიალოგს მოსკოვთან, სოხუმთან და ცხინვალთან. ასახელებდნენ პარტიას, რომლის მხარდამჭერებიც იყვნენ. ყოველივე ამას ადასტურებდნენ საკუთარი ხელმოწერით და ბევრმა მათგანმა ფოტოც გადაიღო. გამოკითხვის შუალედური შედეგები მე ნატოს მინისტერიალსაც წარუდგინე. პოლიტიკური ფორმულების დამკვიდრება ხდება, რომ არ შეიძლება დიალოგი რუსულ მხარესთან, რომ არ შეიძლება ჩეხიდან გამოსვლაზე ვილაპარაკოთ, რომ ეს არის აგრესორი. ჩვენი პოლიტიკური გუნდის, მე ოპოზიციურ პარტიას წარმოვადგენ, პოზიცია არის საუბარი, დიალოგი, ბოლომდე ამოწურვა დიალოგის რესურსის. რამე სხვა ალტერნატივა არსებობს? საქართველოს შეუძლია სამხედრო დაპირისპირება რუსეთთან? უკრაინის ელჩი გამომეხმაურა, რომელმაც ბრძანა, რომ არავითარი ახალი ფორმატები. უკრაინა ნუ მოგცემს ჩვენ ფორმულას საქართველომ როგორ უნდა იმოქმედოს. მე ვისაუბრე თემაზე, რომელიც შეეხება სამხედრო მიუმხრობლობას, კონკრეტულად ყველა წევრს მივაწოდეთ ჩვენი გამოკითხვის შედეგები და აი ეს წუთია პირადად გადავეცი მე გენერალური მდივნის მოადგილეს. ამ გამოკითხვამ მოიცვა მთელი საქართველო. გამოიკითხა აბსოლუტურად ყველა ქალაქი და ძალიან ბევრი დაბა სოფელი. გამოკითხვა დასრულდა 2020 წლის 15 ოქტომბერს, ანუ ერთი წელი მიმდინარეობდა და გამოიკითხა 1.2 მილიონზე ცოტა მეტი ადამიანი. გამოკითხულთა თითქმის 76%-მა ხარი დაუჭირა პირდაპირ დიალოგს მოსკოვთან, სოხუმთან და ცხინვალთან. გამოკითხულთა თითქმის 79%-მა
მხარი დაუჭირა საქართველოს სამხედრო მიუმხრობლობას. ამ გამოკითხვის პარალელურად 2020 წლის მარტში ჩვენ დავიწყეთ საყოველთაო აუდიო გამოკითხვა, რომლის არსაც შემდეგი სარეკლამო კლიპი ასახავს. ваше имя и фамилия сможете фамилия алло გამარჯობა ბატონო. მე გიკავშირდებით პატრიოტთა ალიანსიდან. ჩვენ ვაწარმოებთ საყოველთაო აუდიო გამოკითხვას საქართველოს მასშტაბით. ჩვენი საუბარი იწერება. თანახმა ხართ თუ არა რომ ჩვენი საუბარი ჩაიწეროს? თანახმა ხართ თუ არა რომ ჩავიწეროთ თქვენი მონაცემები და ეს მონაცემები აი სახოს ჩვენს მონაცემთა ბაზაში და გასაჯაროვდეს. თანახმა ხართ თუ არა რომ ჩვენი საუბარი ჩაიწეროს? დიახ. თანახმა ხარ თუ არა რომ ჩავიწეროთ თქვენი სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი, სხვა მონაცემები. ეს მონაცემები აისახოს ჩვენს მონაცემთა ბაზაში და გასაჯაროვდეს. თანახმა ხარ? ხო. თქვენი სახელი და გვარი? დაბადების წელი? მისამართისაც ხოვრობთ თბილისში თუ სად? თბილისში. სი რა საქმიანობთ? მუშაობთ სად? რა საკეთებთ? ასეთი შეკითხებია. თანახმა ხარ თუ არა რომ ევროინტეგრაციის შენარჩუნებასთან ერთად საქართველოს გამოაცხადოს სამხედრო მიუმხრობლობა, რაც გულისხმობს, რომ საქართველო არ იქნება არცერთი სამხედრო ბლოკის წევრი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ განთავსდება უცხო ქვეყნების სამხედრო ბაზები, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ ჩატარდება სამხედრო წვრთნები უცხო ქვეყნების მონაწილეობით. თანახმა ხარ? არ ვარ თანახმა, არ მას გადაწყვეტილი. თქვენი პასუხი რა იქნება? არ მაქვს. არ გავს გადაწყვეტილი. მიგაჩნია თუ არა რომ საქართველოს ერთიანობის აღდგენა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ რუსეთთან სამშვიდობო პოლიტიკით, მოსკოვთან, სოხუმთან და ცხინვალთან პირდაპირი დიალოგით, ეკონომიკური ურთიერთობის აღდგენით, სავიზო რეჟიმის გაუქმებით? დიახ, მიმაში არ მიმაში არ მას გადაწყვეტილი. თქვენი პასუხი? მიგაჩნია. რომელ პარტიას დაუჭერდით ხას დღეს რომ ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები? ქართული ოცნება, ბიძინა ივანიშვილი, პატრიოტები, დავით არხან მოურავი, ირმა ინაშვილი, ნაციონალური მოძრაობა, მიხეილ სააკაშვილი, ევროპული საქართველო, გიგა ბოკერია, სხვა პარტიას. არ მას გადაწყვეტილი, არ ვიცი. თქვენი პასუხი? ხო, გამოკითხვას აწარმოებს დავით არხან მოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსში. ჩვენს ბაზებს მონაცემთა ბაზაში ინახება გამოკითხვის დამადასტურებელი აუდიო ჩანაწერი. კარგად ბრძანდებოდეთ, მადლობთ. კარგად. 2020 წლის მარტ-აპრილში პარალელურ აუდიო გამოკითხვაში 189000-ზე ცოტა მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და სამხედრო მიუმხრობლობას 65%-ზე მეტმა ადამიანმა დაუჭირა მხარი. 2020 წლის მაის-ივნისში აუდიო გამოკითხვაში 201000-ზე ცოტა მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და სამხედრო მიუმხრობლობას თითქმის 66%-მა დაუჭირა მხარი. 2020 წლის ივლის-აგვისტოში აუდიო გამოკითხვაში 209000-ზე ცოტა მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და სამხედრო მიუმხრობლობას თითქმის 70%-მა დაუჭირა მხარი. და ბოლოს 2020 წლის სექტემბერ-ოქტომბერში აუდიო გამოკითხვაში 300000-ზე ცოტა მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და სამხედრო მიუმხრობლობას თითქმის 77%-მა დაუჭირა მხარი. ანუ ჯამში 2020 წლის 1 მარტიდან 15 ოქტომბრამდე, ანუ 7.5 თვის განმავლობაში აუდიო გამოკითხვაში მონაწილეობა მიიღო 900000-ზე ცოტა მეტმა ადამიანმა. სამხედრო მიუმხრობლობას მხარი დაუჭირა 79%-ზე მეტმა. მე ხელთ მაქვს ეგრეთ წოდებული გარემეხსიერება,
რომელზე ჩაწერილია სწორედ ეს 900,000 აუდიო ჩანაწერი. Და ზუსტად ასეთი გარემეხსიერება ჩვენ გადავეცით ეუთოს სადამკვირვებლო მისიას, გადავეცით ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირის, საფრანგეთის, ბრიტანეთის, გერმანიის, იტალიის, ავსტრიის და სხვა ქვეყნების საელჩოებს. გაუგზავნეთ ამერიკელ სენატორებს და კონგრესმენებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს. მოკლედ, მთელ მსოფლიოს და არავის ხას უსვამ, არავის არაფერში არც ეჭვი შეუტანია და არც არაფერი გაუპროტესტებია. ახლა რაც შეეხება პარტიების რეიტინგს, ყურადღება მიაქციეთ, რომ სამხედრო მიუმხრობლობას მხოლოდ პატრიოტთა ალიანსი ითხოვს და რომ გამოკითხულთა თითქმის 70% სწორედ სამხედრო მიუმხრობლობას უჭერს მხარს. ეს კი ცხადყოფს, რომ ჩვენი პარტია ასეთ დაბალ პროცენტს, ანუ 3%, ვერანაირ შემთხვევაში ვერ აიღებდა. ამის შესახებ მე ჩემს წინა გადაცემებში ვილაპარაკე. მოკლედ 2020 წლის 31 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. ჩვენ ამ არჩევნებში უამრავი ხმა მოგვპარეს და ეს ხმები გადაუნაწილეს 0%-იან პარტიებს. ალეკო ელისაშვილს, გიორგი ვაშაძეს, ლელოს, გირს, ბოკერიას, ნაწილი მიხეილ სააკაშვილს, ნაწილი კი თავად ქართულმა ოცნებამ მიიწერა. მაგრამ თავი აქ სხვა რამ არის. ბიძინა ივანიშვილის უშუალო მითითებით ირაკლი კობახიძე, მამუკა მდინარაძემ და ზოგადად ქართული ოცნების საარჩევნო გუნდმა საოცარი სურათი დაატა. დააკვირდით, ქართულ ხალხს თურმე ყველაზე მეტად ბიძინა ივანიშვილი, ირაკლი კობახიძე, გიორგი გახარია მოწონს. ამ სამეულის შემდეგ ქართულ ხალხს თურმე მიხეილ სააკაშვილი და მისი ყოფილი თანაგუნდელები ან მოკავშირეები ეიმედება. ანუ ქართულ ხალხს თურმე ძალზედ მოწონს თავად სააკაშვილი, ბოკერია, გიორგი ვაშაძე, გირჩი, ლელო და ბოლოს, აი ამათ მერე, ანუ ბოლო ადგილზე ვართ უკვე ჩვენ, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, რომელიც თურმე ჩვენი მოსახლეობის მხოლოდ 3%-ს მოწონს. კვლავ დავაკვირდეთ, ადამიანების მწამებლები და მკვლელები, სააკაშვილი და ბოკერია, მათი თანამებრძოლები ან მოკავშირეები, ვაშაძე და გირჩი, რომელიც ებრძვის ეკლესიას და ქადაგებს ნარკომანიას, ბანკირების პარტია ლელო, მოკლედ, ყველა ესენი ქართულ ხალხს იმდენად ყვარებია, რომ ჩვენზე მეტი ხმები აიღეს. სინამდვილეში კი ეს კრამერ ბრაიზა სააკაშვილ ივანიშვილის ერთობლივი გეგმაა. ამ გეგმით კრამერ ბრაიზა სააკაშვილი და ივანიშვილი ქართულ ხალხს ეუბნება. თუ ღმერთი და სამშობლო გიყვარს, თუ ქართული აზროვნების შენარჩუნება გინდა და თუ გეი რევოლუცია არ მოგწონს, მაშინ რაოდენ ძლიერიც არ უნდა იყო, პარლამენტში მაინც ბოლო ადგილზე გაგიყვანენ. ხოლო თუ ბოლო ადგილზე არ გსურს ყოფნა, მაშინ გეი რევოლუციონერად უნდა იქცე, ეკლესია უნდა ლანძღო და სამშობლოზე უარი უნდა თქვა. არჩევნები რომ გაყალბდა, ფიქრობ ეს ყველას ესმის. საქართველოშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც. ამ გაყალბებულ არჩევნებში ჩვენს გუნდს, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსს, რომ ყველაზე მეტი ხმა მოპარეს, ამაზეც ფიქრობ არავინ დაობს. ჩვენ ალბათ ვერასდროს ვეღარ გავიგებთ, თუ რამდენი პროცენტი ავიღეთ სინამდვილეში. მაგრამ სააკაშვილ ბოკერიებიც კი არ კამათობენ, რომ ჩვენ 10%-ს ნამდვილად გადავაჭარბეთ. თავად ქართული ოცნების აგიტატორებიც კი ადასტურებენ, რომ 3% დაუჯერებლად პატარა ციფრია და თავად ასახელებენ 12, 13, ზოგჯერ 15%-აც კი. ბუნებრივია, ეს ვითარება ძალზედ აღიზიანებს ირაკლი კობახიძეს, რომელიც საარჩევნო შტაბს ხელმძღვანელობდა
და ამ არჩევნების მთავარი გამყალბებელი გახლდათ. ცხადია ბიძინა ივანიშვილის თანხმობით და მითითებით. მოკლედ, გამყალბებელი კობახიძე კვლავ უკმაყოფილოა და ახლა მიზან მიმართულად რამოდენიმე ტიპის ჭორს ავრცელებს. პირველი ჭორი, თურმე ჩვენ ამომრჩეველი არ ვყოლია და ჩვენს აქციებზე თურმე ქართული ოცნების ამომრჩევლები დადიოდნენ. ანუ ჩვენს აქციებზე, სადაც ჩვენ ვამბობდით არა ქართულ ოცნებას, კი სამხედრო ნეიტრალიტეტს, კი პირდაპირ დიალოგს და მაგალითად ვამბობდით გადადგეს პრემიერი კვირიკაშვილი და გადადგეს პარლამენტის თავმჯდომარე კობახიძე, აი ამ აქციებზე თურმე თავად კობახიძე აგზავნიდა ქართული ოცნების აქტივს. არ გეცინებათ ამ სისულელეზე? მეორე ჭორი, თურმე ჩვენი ამომრჩევლის დიდი ნაწილი სახლში დარჩა. არ გეცინებათ თუ ამომრჩეველი არ ყავდა? გააგებინეთ სახლში ვინ გადარჩა? მესამე ჭორი, თურმე ჩვენმა ამომრჩეველმა უეცრად აზრი შეიცვალა. ანუ იმ ამომრჩეველმა, რომელიც არ ყავდა, უეცრად აზრი შეიცვალა და ხმა იმ ქართულ ოცნებას მიცა, რომლის ხელისუფლებიდან ჩამოშორებასაც ყოველ აქციაზე ითხოვდა. მეოთხე ჭორი, რომ ჩვენ თურმე ჩვენი ამომრჩეველი საარჩევნო უბანზე ვერ მივიყვანეთ. კვლავ გეკითხებით, თუ ამომრჩეველი არ ყავდა, საარჩევნო უბნებზე ვიღა უნდა მიგვეყვანა? აი ელისაშვილმა, გირჩმა, ლელომ, ვაშაძემ, ბოკერიამ და სააკაშვილმა, აი ამათ შეძლეს თურმე თავიანთი ამომრჩევლის საარჩევნო უბნებზე მიყვანა. არ გიკვირთ, რომ სააკაშვილ ბოკერიები, გირჩები თუ ლელოები, ვაშაძეები თუ ელისაშვილები გამუდმებით გვემუქრებიან საპროტესტო აქციებით. მაგრამ ეს აქციები რატომღაც არ ტარდება. იცით რატომ არ ტარდება? არც ამომრჩეველი ყავთ სინამდვილეში და არც მხარდამჭერი. აი ამიტომ არ ტარდება. მთელი საქართველოს მასშტაბით მობილიზაცია რომ გამოაცხადონ, სულ ყველა ერთად ჯამში 5000 კაცს თუ შეკრებს, დიდი 6000 შეკრიბოთ. ეს პარლამენტთან სააკაშვილ ბოკერიების აქციაა, სადაც თავად სააკაშვილ ბოკერიების განცხადებით დაახლოებით 4500 კაცია. ეს კი იგივე დღეს და იგივე საათებში ჩვენი, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აქცია ოპერასთან, სადაც 8000 კაცზე მეტია შეკრებილი. მინდა ერთად ვნახოთ ვიდეო რგოლი, რომელიც ძალიან ნათლად და მკაფიოდ გვაჩვენებს, ვის და რამდენი ამომრჩეველი ყავდა სინამდვილეში. ეს ალეკო ელისაშვილის ყველაზე დიდი აქციაა. ეს კი გიორგი ვაშაძის ყველაზე დიდი აქციაა. ეს გირჩის ყველაზე დიდი აქციაა. ეს კი ევროპული საქართველოს ყველაზე დიდი აქციაა. ეს ლელოს ყველაზე დიდი აქციაა. ეს კი ნაციონალური მოძრაობის სპექტაკლია, რომელსაც 5000 კაციც არ დაესწრო. ადვილი დასანახია, რომ სააკაშვილ ბოკერიებმა და მათ ირგვლივ გაერთიანებულმა 33-მა პარტიამ ერთად 7000 კაციც კი ვერ შეკრიბეს. ახლა კი პატრიოტთა ალიანსის აქციებს გადავხედოთ.
ფიქრობ, კადრები, რომელიც ეს წუთია ერთად ვნახეთ, ნათლად მეტყველებს თუ ვის და რამდენი ამომრჩეველი ხავს. ეხლა მეხუთე ჭორზე გადავიდეთ. მეხუთე ჭორი, რომელიც გამყალბებელი კობახიძის მხრიდან ვრცელდებოდა ჩვენს წინააღმდეგ, აი ასე ჟღერს. თურმე ჩვენი პარტია, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი დაიშალა. და ამ ჭორის გავრცელებასთან ერთად კობახიძე აქტიურად ცდილობს ჩვენი ამომრჩევლის გადაბირებას. აი სწორედ იმ ამომრჩევლის გადაბირებას, რომელიც თურმე არ არსებობს. გუშინ ბორჯომში საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ახალგაზრდული ორგანიზაცია შეიკრიბა. პარასკევს, იცით, თქვენ პარასკევს საღამოს თათბირზე გადაწყდა, რომ დღეს შეიკრებებიან ახალგაზრდები, ახალგაზრდული ორგანიზაცია. რამდენი დღე გავიდა? შაბათი, კვირა, ორ შაბათი, დღეს მეოთხე დღეა. სამ დღეში მეგეუბნებით, რომ 1080 ახალგაზრდას კი არა, 1080 შუახნის და ხცოვან ხალხსაც ვერ შეკრებავს, ვერც გირჩი, ვერც ბოკერია, ვერც არ ვიცი კიდე ვინ არიან ისინი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სტრუქტურირებული პარტია ვართ, ორგანიზებული პარტია ვართ და ფუნქციონირებთ. პირდაპირ ვაცხადებ, ვერც გირჩი, ვერც ლელო, ვერც გიორგი ვაშაძე და გიგა ბოკერია ერთად. ვერ შეკრებენ ვერც ამდენ ახალგაზრდას, ვერც ამდენ შუახნის თუ ხცოვან მხარდამჭერს. ვფიქრობ, ყველა ნათლად დაინახა, რომ არჩევნებში აბსოლუტურად ყველა პარტია ქართული ოცნების ჩათვლით ჩვენს წინააღმდეგ, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის წინააღმდეგ გაერთიანდა. ვფიქრობ ასევე, ნათელია, რომ ჩვენს წინააღმდეგ მოქმედებდნენ ლიბერალური NGO-ები და ევროპული და ამერიკული ორგანიზაციების უმეტესი ნაწილი. და ვფიქრობ, ყველასათვის ნათელია, ამისი მიზეზი სწორედ სამხედრო მიუმხრობლობა და მოსკოვთან, სოხუმთან და ცხინვალთან პირდაპირი დიალოგი გახლდათ, რაზეც ქართული ოცნება დაუფარავად ლაპარაკობს. მნიშვნელოვანი ასევე ის, რომ პატრიოტთა ალიანსის რუსული შემადგენელი არ შემოვიდა პარლამენტში და მეათე მოწვევის პარლამენტი იქნება ისეთი პარლამენტი, სადაც არცერთი ღიად პრორუსული პარტია არ იქნება წარმოდგენილი. და ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და საქართველოს პარლამენტში არ უნდა ვიყოთ ჩვენ არც ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც არიან ღიად ანტიდასავლურები. ჩვენ პარლამენტში არ შევედით იმიტომ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რო ხმამაღლა ვამბობთ, ეს არჩევნები უბრალოდ არ გაყალბდა. სამი მიტინგი იყო 4-ში. ყავდა ჩვენ 8000 კაცზე მეტი, ეკლესიას ყავდა 5 და 15 პარტიას ყავდა 3000 კაცი ვერ შეკრებეს. ეხლა თქვენ თუ კიდე მართლა ვერ ხვდებით, რომ 3% შეუძლებელი იყო ჩვენ რო აგვეღო, არსებობს რაღაც ღირსება, კაცო, ამის გამო თქვი თუ არის ამას. ეხლა თქვენ სერიოზულად მეუბნებით, აი რა იროწეს 2% გვაქვს? სასაცილო ხვალ გამოვიყვან 10000 კაცს აქ. აი ეს პარტიები სულ შეიკრებონ, 3000 კაცს ვერ შეკრებენ. ივლისის თვემ ქვეყანას ახალი საპროტესტო აქციები და სამწუხაროდ ფიზიკური დაპირისპირებებიც მოუტანა. 4 ივლისს საპროტესტო აქცია პატრიოტთა ალიანსმა გამართა. აქციაზე 8000 კაცზე მეტი მივიდა. სვლელობაში დაახლოებით 10000-მა კაცმა მიიღო მონაწილეობა. 5 ივლისს ეკლესიამ საყოველთაო ლოცვა აღავლინა. სამწუხაროდ ამავე დღეს ადგილი ჰქონდა ფიზიკურ დაპირისპირებას, რასაც მსხვერპლი მოჰყვა. 6, 11 და 17 ივლისს კი საპროტესტო აქციები სააკაშვილ ბოკერიას ირგვლივ გაერთიანებულმა 15-მა პარტიამ გამართა. ეს პარლამენტის წინ 6 ივლისს გამართული აქციაა, რომელიც 15-მა LGBT პარტიამ გამართა და რომელსაც დაახლოებით 1000 მომიტინგე დაესწრო. ამასთან აქციის მონაწილეებმა ღიად განაცხადეს, რომ დაპირისპირების თავიდან ასაცილებლად აქციას მომიტინგეებზე მეტი, ანუ 1000-ზე მეტი პოლიციელი ესწრებოდა. ეს იგივე 15 LGBT პარტიის მიერ გამართული აქცია, ახლა უკვე 11 ივლისს. ნათლად ჩანს, რომ აქციაზე 3000 კაცზე ნაკლებია. ეს კი უკვე 17 ივლისს, იგივე 15 LGBT პარტიის მიტინგია. კადრებში თქვენ თავად ხედავთ, რომ აქციაზე ძალზედ ცოტა ხალხია.
ეს მიტინგები თვალნათლივ მეტყველებს იმაზე, თუ ვის რამდენი მხარდამჭერი ხავს და თვალნათლივ მეტყველებს არჩევნებში, ვის რამდენი ხმა მოპარეს. მე ირმა ინაშვილი ვარ, ეს ჩემი საავტორო გადაცემაა, სტუდია ნომერი 8. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულდა. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს უკვე მომავალ ოთხშაბათს. ახლა კი დიდი პატივისცემით გემშვიდობებით ნახვამდის.